კარგი, შემოვიდით. დავიწყოთ. აუ, ჩემი, ეს რა ჯანდაბა. კიტის არჩევა დამავიწყდა. და ისმოთ. ზომბი, სპაიდერ, ენდერმე. აჰ, ჩემი, არ მიაქოს. დაიწიეთ. აუ, ჩემი. კარგი, კარგი, მოკლედ. შემოვიდეთ ჩვენს მეორე თამაში და აი შემდეგი ჩვენი არმია. სია ეს უფრო ძლიერი არმია. მოგებული ყოფს თამაში. აა მოიცა, ძაღლები ხო სკელეტონებს კლავი, ახლა მეხუთი. წამოდით ძმებო, მივაკლათ ყველა. ჯეს ტიპი გავისროლთ. და მოიცა მო. ახლა 32x-ი მაქხნები. ამიტომ 1000-ჯე უკეთესი იქნება უყურე უყურე. ისე არ გარძილი ხმალე. 1000-ჯე უკეთესი ვარ ვიდრე აქამდე ვიყავ. ბიჭო, რამე ხო არ დალი? შე რა გინდა თუ მომენტი გწახს. დავბრუნდი. აი კეცით. მოთხნი გადავჭით. ო, მოვიგეთ. Oh my god, ხო გითხარით 32x-ი რადგან გვაქვს ახლა, მაგიტომ მოვიგეთ. Let's go. Let's go. აკეს გამოწევით ლინკი აღწერაში იქნება.